გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის კორპორაციული მდგრადობის ჯილდოს ღონისძიებაზე მონაწილეებს შორის იყო ელემენტ ჰოლდინგიც. კომპანიამ დამსახურებული გამარჯვებაც მოიპოვა. ელემენტ ჰოლდინგმა ჯილდო კატეგორიაში ბიზნესი მდგრადი განვითარებისთვის დაიმსახურა. კორპორაციული მდგრადობის ჯილდო ბიზნესი მდგრადი განვითარებისთვის 2024 წლის გამარჯვებულები ადგილობრივი და საერთაშორისო ექსპერტების, ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებისგან დაკომპლექტებულმა ჟიურიმ გამოავლინა. აღსანიშნავია, რომ ელემენტ ჰოლდინგი მდგრადობის მიმართულებით არაერთი საინტერესო ინიციატივის მხარდამჭერი და განმახორციელებელია. უფრო ვრცლად კომპანიის შედეგებზე სიუჟეტში გიყვებით. ელემენტ ჰოლდინგი გაეროს გლობალური შეთანხმების კორპორაციული მდგრადობის ჯილდოს მფლობელი გახდა. კომპანიამ გამარჯვება კატეგორიაში პარტნიორობა მდგრადი განვითარებისთვის მოიპოვა. აღნიშნული პროექტის გარდა კორპორაციული მდგრადობის ჯილდოს ბიზნესი მდგრადი განვითარებისთვის ღონისძიებაზე საზოგადოება ელემენტ ჰოლდინგის არაერთ საინტერესო ინიციატივას გაეცნო. არსებულ დღის წესრიგში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პარტნიორული ინიციატივები, რომელთა მიზანიც სასიკეთო ცვლილებებია და სწორედ ასეთი პროექტი განვახორციელეთ ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციასთან ერთად. აღნიშნულმა პროექტმა ერთი მხრივ მოამზადა სამშენებლო სექტორი ევროკოდებისთვის და მეორე მხრივ იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი საინფორმაციო კამპანია, რომელმაც მოიცვა საქართველოს რეგიონები და დაინტერესებულ მხარეებს ამომწურავი პასუხები გასცა ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც გახლავთ რეფორმა ევროკოდებთან დაკავშირებით. Element Holding-ის და მისი შვილობილი კომპანიის მასშტაბით არაერთი საინტერესო CSR აქტივობა მიმდინარეობს და ამ მხრივ ძალიან ბევრი პროექტია მიმდინარე, თუმცა გამოვყოფ, რომ კომპანია არა მხოლოდ თავად ახორციელებს პროექტებს მდგრადი განვითარების და სოციალური პასუხისმგებლობის პრინციპებით, არამედ ხელს უწყობს ბიზნეს სექტორის სხვა წარმომადგენლებსაც, რომ დანერგონ აღნიშნული მიდგომები. კორპორაციული მდგრადობის ჯილდო ბიზნესი მდგრადი განვითარებისთვის გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის ორგანიზებითა და შვედეთის ფინანსური მხარდაჭერით გაიმართა. ორგანიზატორთა განმარტებით ღონისძიება ხაზს უსვამს კომპანიებს, რომელთა საქმიანობაც პროგრესულ და თანამედროვე ღირებულებებზეა დაფუძნებული. ეყრდნობა მაღალ სტანდარტს, მიზნად ისახავს მდგრად განვითარებას და გრძელვადიანი სარგებელი მოაქვს როგორც კომპანიისთვის, ისე საზოგადოებისთვის. გამოვლინდნენ გამარჯვებულები ექვს ძირითად ნომინაციაში, როგორც მსხვილი ბიზნესის წარმომადგენლები, ასევე მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები და მათაც ისაუბრეს თუ როგორ წარმოუდგენიათ თავიანთი პროექტების, კორპორაციული მდგრადობის პროექტების და ინიციატივების განხორციელება მიმდინარე მოვლენების ფონზე. კორპორაციული მდგრადობის ჯილდო ბიზნესი მდგრადი განვითარებისთვის 2024 წლის გამარჯვებული ადგილობრივი და საერთაშორისო ექსპერტების, ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებისგან დაკომპლექტებულმა ჟიურიმ გამოავლინა. ელემენტ ჰოლდინგისთვის აღნიშნული ჯილდო ერთგვარი მოტივაციაა. კომპანია მდგრადი პროექტების განხორციელებას და ხელშეწყობას სამომავლოდაც აგრძელებს.